ვარ, მე ვარ ჩიკა ჯამბურია და ახლა შევწერე დუეტი მასტერთან ერთად. მე ვარ რეპერი მასტერი და ახლობებით ხო, და ახლობებით 10 წელი ალბათ ამ საქმეში ვარ, მაგრამ 2010 წლიდან დაიწყე უფრო აქტიური მუშაობა. მე და ჩიკა ჯამბურიამ გავაკეთეთ საერთო სიმღერა დუეტი, რომელსაც დავაკეთეთ ძალიან ისეთი სახელი, არა ბანალური, აუ ესე ქვია. ამ სიმღერაზეც მე მგონი ძალიან კარგი იქნება კლიპი, რაღაც ისეთი საზაფხულო, ძალიან ენერგიული. მე მგონი ძალიან მინდა რომ გქონდეს ამ სიმღერაზე კლიპი. როგორი გინდა რომ იყოს? მე მინდა ბევრი ფერებით. ხო, რაღაც ისეთი საზაფხულო. ხო, კარგი, ენერგიული. ჩემი აზრით თავი პრობლემა ის არის, რომ თვითონ სისტემა აუწყობელი, ალბათ ევროპიდან ამერიკიდან უნდა გადმოვიყოთ რაღაც ეტაპებად, უნდა დავიწყოთ გადმოღება სისტემის, ანუ საპროდიუსერო კომპანიებია საჭირო. ასევე პირატულად რა შეიძლებაოდეს ინტერნეტიდან გადმოწერა სიმღერის, ეგ ძალიან მთავარი ფაქტორია, იმიტომ რომ ალბომები ფიზიკურად არ გაიყიდება, რადგან ადამიანს შეუძლია იყიდოს შენი ალბომი და გაავრცელოს ინტერნეტში და ვერაფერს ვერ იტყვი. მე მინდა რომ იყოს ძალიან ბევრი კონცერტები, იმიტომ რომ მენატრება ეს კონცერტები და სცენა მენატრება ძალიან და იმედი მაქვს რომ მალე ყველაფერი იქნება. ამ იმედის მიზეზი არის მთავარი მიზეზი GDS-ის თუნდაც ეს შესანიშნავი პროექტი, რომელიც პრაქტიკულად ხელს უწყობს, რომ უკვე დაიწყოს ხვალიდან, მაგალითად შოუ ბიზნესის განვითარება. თან ძალიან პრაქტიკულია, ანუ გიმესიჯებენ, მოსწონთ შენი სიმღერა და მერე გიღებენ კლიპს. ძალიან მაგარია, ასე რომ დაგვიმესიჯეთ. ძალიან დიდი მადლობა GDS და დაგვიმესიჯეთ. აუცილებლად.